ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში სპეციალური ბრიფინგი იწყება. პირდაპირ ეთერში ვრთავთ უწყებას. მოგესალმებით. Საზოგადოების ინტერესიდან გამომდინარე ქსურს მოგაწოდოთ ინფორმაცია რამდენიმე ფაქტთან დაკავშირებით. Პირველ რიგში ქსურს გამოვეხმაუროთ ღამის კლუბ ბასიანთან მომხდარი ინციდენტის დროს ჩვენი თანამშრომლის დაჭრის ფაქტს. Კერძო, დიდუბე ჩუღურეთის სამართველოს მეოთხე განყოფილების უფროსის მოადგილეს 13 იანვარს ბრალდებულმა ცივი იარაღით სხეულზე მიაყენა დაზიანება. Ინციდენტის დროს ბრალდებულმა ჯანმრთელობის დაზიანებები ასევე მიაყენა კლუბ ბასიანის ორ თანამშრომელს. Საგულისხმოა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი დაიჭრა სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას, კერძოდ მაშინ, როდესაც თავდასხმის დროს ის კლუბის ორ თანამშრომელს იცავდა. Ჩვენ შესაბამის რეაგირებას ვახდენთ ძალადობის თითოეულ ფაქტზე. Შესაბამისად, კანონით ჩვენს ხელთ არსებულ ყველა შესაძლებლობას გამოვიყენებთ დაზარალებულების და მათ შორის იმ ადამიანების დასაცავად, ვინც უშუალოდ ზრუნავს ჩვენს უსაფრთხოებაზე. ბრალდებულის დაკავება მოხდა შემთხვევის ადგილზე. Მას ბრალად წარედგინა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 3 მუხლი. Პროკურატურამ აღკვეთის ღონისძიების სახით მოითხოვა ბრალდებულის მიმართ პატიმრობის გამოყენება და სასამართლოს გადაწყვეტილება გირაოს გამოყენების შესახებ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა. Სამართალდამცავმა ორგანოებმა გამოიყენეს კანონმდებლობით განსაზღვრული ყველა საშუალება. ხაზგასმით აღნიშნავ, სამართალდამცავმა ორგანოებმა გამოიყენეს კანონმდებლობით მათ ხელთ არსებული ყველა შესაძლო ბერკეტი. Რაც თავარია, ინციდენტის დროს დაშავებული პოლიციელის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Პოლიციელ თამას საველიევს, რომელმაც საკუთარი სიცოცხლის რისკით ფასად დაიცვა კლუბში მყოფი ადამიანები, შინაგან საქმეთა მინისტრი გამოჩენილი სიმამაცისთვის მედალს გადასცემს. Კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ძალადობის ყველა ფაქტზე მოახდენთ შესაბამის რეაგირებას, განურჩევლად იმისა, ვინ არის ბრალდებული პირი. Კანონის წინაშე ყველა თანაბრად აგებს პასუხს. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ასევე არ დაუშვებს პოლიციელებზე თავდამსხმელთა დაუსჯელობას. Პოლიციელის ღირსება და მუნდირი უკომპრომისოდ იქნება დაცული. Რაც შეეხება ხაშურში მომხდარ არასრულწლოვანთა დაჭრის ფაქტს, აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებითაც ქსურს საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეს დანაშაულიც ცხელყვალზე გახსნა. Კერძოდ, სამინისტროს შიდა ქართლის პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივების სამმართველოსა და ხაშურის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად განზრახ მცდელობის ბრალდებით 1992 წელს დაბადებული პირი ხაშურში დააკავეს. Მის მიერ ჩადენილი ქმედება ითვალისწინებს 7-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას და გამოძიება განზრახ მკვლელობის ფაქტზე სისხლის სამართლის კოდექსის 19-102 მუხლით მიმდინარეობს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა მიმდინარე წლის 14 იანვარს ხაშურში ერთ-ერთი რესტორნის მიმდებარე ტერიტორიაზე ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე ცივი იარაღით სხეულის მრავლობითი დაზიანება მიაყენა ორ არასრულწლოვანს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაშავებულებიდან ერთი არასრულწლოვნის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, ის საავადმყოფოდან დღეს გამოწერეს და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, ხოლო მეორე არასრულწლოვანს ჩაუტარდა ოპერაცია, გადაყვანილია პალატაში და ამჟამად იმყოფება ექიმის ინტენსიური მეთვალყურეობის ქვეშ. სამართალდამცველებმა დანაშაულში ბრალდებული პირი მომხდარიდან რამდენიმე საათში ხაშურში ცხელყვალზე დააკავეს. დიდი მადლობა. დიახ, ქუთათელაძის საქმესთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ გარდაცვლილ სხეულზე 6 ჭრილობა აქვს ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული. ამ ეტაპზე რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ ბაზრობის შიდა ტერიტორიაზე და ასევე გარდაცვლილის სამუშაო ოთახში სათვალთვალო კამერები დამონტაჟებული არ იყო, თუმცა ჩვენ უკვე ამოღებული გვაქვს ბაზრობის გარე პერიმეტრზე დამონტაჟებული კამერები, დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზები და ინტენსიურად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები იმისთვის, რომ დავადგინოთ დანაშაულის ჩამდენი პირი და ამ ფაქტზეც გამოძიება მიმდინარეობს მკვლელობის მუხლით და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონოდ შეძენა შენახვა ტარების მუხლით. როგორც კი დამატებით ინფორმაცია გვეცოდინება, დამატებით
ჯერჯერობით სულ ეს არის რაც გამოკვეთილია ამ ეტაპზე, საგამოძიებო მოქმედებებს ინტენსიურ რეჟიმში ვაწარმოებ და როგორც კი გვეცოდინება დამატებითი ინფორმაცია, საზოგადოებას აუცილებლად მივაწვით. ავჭალაში მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებითაც საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებები გრძელდება. ვადგენთ ამ ეტაპზე ოჯახის საკონტაქტო პირთა წრეს. უკვე გამოკითხულები არიან, დადგენილია და დაკითხულები არიან მეზობლები, დაკითხულები არიან ახლობლები, ასევე გენეტიკური კვლების ნიმუშები აღებული იმისთვის, რომ დანაშაულის ჩამდენი პირი დავადგინოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საქმის გახსნისთვის და ამ საქმესთან დაკავშირებით თაც ინტენსიურ რეჟიმში მუშაობთ. აქ გამოძიება მიმდინარეობს დამამძიმებელ გარემოებაში მკვლელობის ფაქტზე და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონოდ შეძენა შენახვის ფაქტებზე. როგორც კი გვეცოდინება მოტივთან დაკავშირებით და დამატებით დეტალებთან დაკავშირებით, როგორც კი გვექნება ინფორმაცია, დამატებით მივაწვით საზოგადოებას. დიდი მადლობა, მადლობა.